პირველ რიგში დიდი მადლობა Kolga Tbilisi Photo-ს და უსახელო გალერეას იმისთვის რომ მომცა ესეთი შანსი რომ დღეს წარმოადგინო ჩემი ნამუშევრები აი ესეთი ფორმით როგორც დღეს აქ ვართ. რამდენიმე ნამუშევარი იქნება წარმოადგენილი ერთდროულად გადა ინსტალაციის ასევე ვიდეო იქნება ფოტოები თვითონ ამ გამოფენაზე ფიქრი რამდენიმე თვე არაც დავიწყეთ მე და გიორგიმ გამოფენის კურატორმა უმეტესობა ამ ფოტოების გადაღებული არის დაახლოებით 1 წლის წელიწადნახევრის განმავლობაში კონკრეტულად 3 ფოტო კი გადავიღეთ აი სულ ახლახან სწორედ ამ გამოფენისთვის. პირადად ჩემთვის რაღაცა გამოწვევაც იყო რაღაც ჩემ თავზე მუშაობა ას კომფორტის ზონიდან გასვლა და რაღაც სწავლის ფაზაში გადასვლა, იმიტომ რომ ესეთ ტიპის გამოფენაზე და ესეთ კონცეფცია თვითონ რაც იყო ეს კონცეპტუალური გამოფენა არის თავიდან ბოლომდე, ეს ჩემთვის ახალია და პირველია, იმიტომ რომ მანამდე ესეთ ტრადიციულ ფოტოგრაფიას, დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში მუშაობდი და იქ უფრო კომფორტულად ვცნობდი თავს. მაგრამ ეხლა რაღაცა მოლოდინები მაქვს და განცდები მაქვს არაერთგვაროვანი, თან ღელავ, თან მიხარია, თან მზად ვარ კრიტიკისთვისაც. სახელო გალერეა დიდი სიამაყით წარმოგიდგენთ დატო ქორიძის ფოტო გამოფენას, რომელზეც წარმოდგენილია აგრეთვე ინსტალაციები. გამოფენა ტარდება Kolga Tbilisi Photo კვირეულის ფარგლებში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი სივრცე დაფუძნების დღიდანვე ფოკუსირებული არის პრობლემებზე, რომელიც განპირობებულია სხვადასხვა ფაქტორების მიერ. ეს პროექტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოება ნახოს და იყოს ერთ-ერთი ბიძგი იმაზე, რომ ვისაუბროთ საზოგადოებაში დაგროვილ პრობლემებზე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმ პრობლემებზე, რომელიც ხელოვანები აწყდებიან პანდემიის დროს. შეფუთული ნივთები რეალურად, რომლებიც ყოველდღიურად გვხვდება ქუჩაში და არ ვიცით რეალურად რა არის მის უკან, შეიძლება უბრალოდ ესე ჩავიაროთ, რომ არც მივაქციოთ ყურადღება. რეალურად ასახავს იმ დამოკიდებულებას ხელოვნების მიმართ, რაც გაჩნდა ამ კონკრეტულ პერიოდში მით უმეტეს, რომ ხელოვნება არ იყო აღქმული იმდენად მნიშვნელოვნად და სერიოზულად, როგორც ის არის და ყოველთვის იყო და იქნება რეალურად. და ჩვენ ამ ობიექტების საგამოფენო სივრცეში შემოტანა სწორედ იმისთვის ვცადეთ და იმისთვის გავაკეთეთ, რომ რეალურად გამოჩნდეს არა მხოლოდ ფოტოზე, არამედ რეალურ სივრცეშიც. კონდეს მაყურებელს და დამთვარეებელს ცოტა ახლოს რო შეეხოს რეალურად ამ ობიექტებს, რომლებიც ძალიან საკმაოდ მრავლად არის თბილისის ქუჩებში.